მაინტერესებს თქვენი რა ფიქრობთ, რა პრიორიტეტები უნდა ქონდეს კარგ უნივერსიტეტზე, ვის მიხედვით ვარჩევთ კარგ უნივერსიტეტზე? კი ბატონო, სწავლის დონე ერთ-ერთი ჩვენ პრიორიტეტია, ან 4-დან ერთ-ერთი, კიდე 3 უნდა გამოიცნოთ. ესრიგი გარემო, რეალურად სწავლის მაღალ ხარისხს ოცნება, ვაერთიანებთ როგორც აკადემიურ ნაწილს, ასევე პირობებს, ხო? როგორია შენობა, როგორია კლიმატი და ასე შემდეგ. დაბალი ფასი კი შემოვეთები, ნუ შესაბამის, ხო, ვერ ვიტყვი ახლა ჩვენთან დაბალი ფასია, პირიქით არის ფაკულტეტებიც ყველაზე ძვირადღირებულია ESM-თან ერთად, მაგრამ ну ეს ნამდვილად არის წელს ჩვენი პრიორიტეტი. ჯერჯერობით ბოლომდე არ მოგადაწყვეტებით და ვფიქრობ რამდენი ვარიანტია და ალბათ შევაშოთ ყველაზე ოპტიმალურ. ყველაზე გამორჩეული შეხვედრა მქონდა სხვათა შორის GLC-ის კერძო სკოლასთან, თუმცა აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ ზუგდიდში განსაკუთრებულად მოტივირებულად ხვდებიან აბიტურიენტები, განსაკუთრებულად ბევრი კითხვები აქვთ სხვებთან შედარებით და ყოველთვის გამოირჩევა ეს რეგიონი, ასე ვთქვათ, ამ აქტიურობით და აქტივობით ზოგადად. ძალიან მიხარია, რომ აქ ვარ ზუგდიდში, ჩემთვის ერთ-ერთ საყვარელ ქალაქში და იმედია, რომ ძალიან ბევრ აბიტურიენტს ნახავ უკვე სტუდენტს კავკასიის უნივერსიტეტში. იცით რა, ჩვენი ჩამოსვლის ერთ-ერთი мотиваცია აქ სწორედ იყო, რომ ძალიან ბევრი სტუდენტია დღეს სამეგრელოდან, ისინი სწავლობენ ბიზნესის ფაკულტეტზე, ჩვენთან კავკასიის ბიზნეს სკოლაში, კავკასიის სამართლის სკოლაში, ასევე არის მოთხოვნა ფსიქოლოგიაზე, ტურიზმზე, სხვა მიმართულებით. რაც ყველაზე მთავარია, ისინი ხშირად სარგებლობენ ჩვენი შიდა სტიპენდიებით, ის 100%-იანი სტიპენდიებით, ის რომ ისარგებლო 100%-იანი სტიპენდით, უნდა მოხდე მაღალი რეიტინგის ნუსხაში, ამით იმას ვუყურებ ხაზს, რომ ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ნაკადია და ძალიან კარგად სწავლობენ და ასე ვთქვათ, როგორც წესი, ადვილად საქმდებიან.